ზე ახლა მსურს წარმოგიდგინოთ მომღერალი შემსრულებელი ძლიერი ქალბატონი თქვენი საყვარელი შემსრულებელი ლოლა, უბრალოდ ლოლა, რომელიც გიყვართ და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ადამიანს გაუხარდა დღეს მისი სტუმრობა ჩვენს უდარდელ ტალღაზე. მოგესალმები უბრალოდ ლოლა, პროსტა ლოლა. პროსტა ლოლა. პროსტა ლოლა. ესე თქვა. კი, რა кайა, ეხლა რა კარგად მესმის? კარგად ხო? კი. ესე იგი, ახალი სიმღერით გოესტომრე, დღეს დავაპრემიერებთ, მაგრამ ჯერ პირველ რიგში მოდი გითხარი რა ხდება შენსკენ კარგი, საინტერესო და აქვე მე როგორც ყვითელი პრესიდან შევიტყე ლოლას, ცოტა უხერხული კითხები რომ დაგისვა ხომ არ გეწყინება? რასაც გინდა მკითხე, არაფერი პრობლემა არ აქვს. იმიტომ რომ შევაროცით რომ ნახულობ მეუბნები რომ კომპლექსები ვაფშე არ მაქვს. ის მკითხე, ვიცი ხო და მაგიტომაც და ჩვენი ასე ვთქვათ ჩართვა ხოლმე ერთობლივი იმით არის საინტერესო რომ ამ საინტერესო კითხვებს ვსვავთ. ინტრიგნულს. არა, არა, გააჩნია რა უნდა მკითხო. შეიძლება იყოს არ გიპასუხო. პირიქით გიპასუხო ისე რომ ალბათ გაგიჟდე შენ. ხო. ხო და მე მაინტერესებს ის რომ შენ ცხოვრებაში ადამიანი გამოჩნდა მე როგორც ვიცი რომელიც საფრანგეთში არისო და ეს ინფორმაცია რაც დაიწერა და წავიკითხე ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდებოდა მინდა აქვე აღვნიშნო და მეკითხებოდა რომ აი თქვენ ხო მეგობრობთ ახლოს ხარ და ეს მართალია და მოდი ახლა ამ ხალხს პასუხი გავცეთ. აჰა, ახლა ნახე რა ხდება. ხო. ეს ახლა მე უნდა გკითხო. დავა, მე ვინ გეკითხება? ხალხი, ხალხი, ხალხი გეკითხებოდა სიმართლე კი? მე ალბათ ჩენი გულშემატკივრები და სხვათა შორის. მინდა აღვნიშნო ისიც რომ ვინც კითხულობდა და ვისაც აინტერესებდა, ყველა საინტერესებდა, იმიტომ რომ უხაროდათ ის რომ შენი ცხოვრება რაღაცა შეიცვალა, შენ ცხოვრებაში ვიღაც ადამიანი გამოჩნდა და ჩათვალეს რომ სწორედ ამიტომაც გახდი უფრო ლამაზი ვიდრე შენი ოჯახში, ანუ თანაცხოვრების პერიოდში. ესე თulis ხალხი. აი ხო ნახე რა ხდება. რა რას მივაცი? ანუ რამდენი სტორი ინფორმაცია არის? არა, სტორი ინფორმაცია არის ის, რომ არსებობს ეგ ადამიანი, მაგრამ მაგრამ სად არის ეგა? სად არის? საბრანგეთშია, ბორდოში, ბორდო არის ეგეთი ქალაქი საბრანგეთში. მაგრამ სამწუხაროდ ეგ არის რომ ვერ ვხედავ მე რამდენი ხანია უკვე ეს ისი რა. პანდემიის გამო. კი, მე რო ჩამოვედი, პიტერში კონცერტი რომ მქონდა, იქიდან მე რო ჩამ უნდა ჩამოსული ვიყავი და უკვე ამერიკის მე რო უნდა ჩამოსული ვიყავი საფრანგეთში. დიდი ტურნე მქონდა, ნუ სამწუხაროდ, ნუ ისე მოხდა რომ ეხლა რაღაცნაირად ეხლა მთელი სოფლიო ამ დღომარეობაში. ანუ შეყვარებულია ლოლა? აა, კი, შეყვარებულია, მაგრამ ის სიყვარულობა და სათამაშო. ხო, ალბათ პატარა ბავშვი არა ვარ. მაგრამ რას მივაქციე ყურადღება, აი რაღაცა უნდა გითხრა. მე ხომ აქ პეიჯი 190,000 პატპიშიკები ეხლა ახალი არა არა გამომწერი ქართულად მაგრამ აი ეს ინგლისური სიტყვა როა როგორა ფლაუერი ფოლოვერი ფოლოვერი ხო ხო ესე სვეცკურად ვილაპარაკოთ ხო და 190,000 ფოლოვერი მყავს ხო ხო და მივაქციე ყურადღება თუ ვდებ ფოტოს აი დავდე ჩემი რაღაც ფოტო ხო ა 14 აი 15,000 ლაიკი დევს მე იმაზე და 4,000 5,000 კომენტარი არის ხოლმე და ვერ ვასწრებ ხო ა რო წავიკითხო აი რო დავდო ვიღაცასთან ერთად ფოტო მაგ შემთხვევაში არა მაგ შემთხვევაში ძალიან აი ძალიან ვრედნები ვართ მაგ დროს და რატო რა არის იცი აი რა არ ვიცი ან ეზარებათ ან უნდათ რომ მე მარტო ვიყო ეგოიზმი მაგ დროს თამაშობს არ ვიცი აი რა გითხრა მაგრამ ისე არ აქვს მნიშვნელობა დაჟე აი 100 კაცი რო შევცვალო ხო ჩემი მსმენელი მაინც არის ჩემს გულში აი ეს უნდა გაიგოს 190,000 ფოლოვერი გასაგებია, მოკლედ ფოლოვერები მოვიკითხო დიდი სიყვარულით, აქვე რამოდენიმე SMS-ი მოვიდა. დიდი, ნამდვილად დიდი სიყვარულით. ლოლაო, აი ესე გეფერება ხალხი. მე წვეფერები სხვათაშორის. რა მოვიკითხავ ჩვენი ეთერის საშუალებით ლაკას. ლაკა წერეთელი არის ჩვენი საერთო მეუღლის ყოფილი ცოლები ვართ ჩვენ. მე და ლაკა. ლაკა ლოლა, ლოლა ლაკა. ცოლები და ეხლა მაინტერესებს აი ყოფილზე რადგან ჩამოვარდა საუბარი. გაქვთ თუ არა საერთო
ვთქვათ, შეხება მას შემდეგ, რაც გაიყარა თქვენი გზები. არა, გაიყარა გზები, ეგ არის კარგი უფრო, მაგისთვისაც არის კარგი, ჩემთვისაც არის კარგი. კარგი მწვანე გზაზე იაროს თავისი ცხოვრება, თავისთვის მე ვივლი ჩემთვის. ეგ არის ყველაზე კარგი, იმიტომ რომ ცუდის თქმა ხო იცი რა არის? ჯერ ერთი არც მინდა ვაფშე სიმართლე რო გითხრა, აღარ მახსოვს ეგ ადამიანი და უკვე. ეგ არის უაზრო, დაჟე აი რო ილაპარაკო მაგაზე. აი თუნდაც თუ ინტერესდები ხოლმე იმით, რომ აი თქვა რა ჩაწერა, რა სიმღერის, როგორ მიდის ეს აუცილებლად. მე დაჟე გეტყვი, ეხლავე გეტყვი, ჯერ ერთი რო წერ სიმღერებს, მე მაინც ვაკონტროლებ, რატო იცი? იმიტომ რომ ეგ არის ჩემი კოლეგა. მოდი აქედან დავიწყოთ. როგორც კოლეგას, მხოლოდ როგორც კოლეგას, მე მაინტერესებს თემო თათარაშვილს ვენაცვალე, გიჟდები მაგ მომღერალზე. აი გიჟდები. მე რაბისეფაშვილი ყველაფერს ვათვალიერებ. ჩვენ ვართ მუსიკოსები, ჩვენ ვართ კოლეგები. ეგ ნიშნავს კოლეგიალობა. არის სიმღერები, რომელიც გამოდის, მე არ მომწონს. შეიძლება იგივე იყოს. აი როგორ შეაფასებდი, მოდი ასე ვთქვათ, მაშინ როგორც კოლეგას ესე ავიღოთ, ამ შემთხვევაში შენი ყოფილი მეუღლე მის შემოქმედებას მას შემდეგ, რაც თქვენი ოჯახი დაინგრა და გაიყარა გზები, როგორ შეაფასებდი? ეხლავე გეტყვი, აი უცებ რო გავშორდით მე და გიორგი, დაიწერა, აი ერთი თვეც არ გავიდა, მარტის თვე იყო მე მგონი, დაწერა ბედნიერი ვარ ეგ სიმღერა. ეს სიმღერა იყო დაწერილი ჩვენ დროს, ჩვენ ცხოვრების დროს. იმიტომ რომ ფიზიკურად არც გაშორებულები ვიყავით, არც არაფერი, იანვრის თვეს იყო ჩაწერილი და ჩვენ გავშორდით მარტის თვეში. ხო და ნუ მე ვიცი რომ ეგ არის ჩვენი საერთო სიმღერა, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ეგრეა. სულ ლანძღავენი მუბედურს, რა ქვია მაგას, არ აქვს მნიშვნელობა რა ქვია. ხო და ხო, ნუ ეგრეა. ხო და ის რა ქვია, ეგ არის, აი რაც ერთი მე მომეწონა, იმიტომ რომ მე ვგიჟდები მაქსიმ ღერაზე ქენიცი. არა, თქვენ ერთობლივად აპირებდით მაქსიმ ღერის ჩაწერას? მე მინდოდა რომ ეს ხო სომხური სიმღერა. ანუ ერთად დაიბადა. იდეა კი აუცილებლად. აბა რა. კიდე არის ერთი სიმღერა, რომელიც ჩვენ დროს დაიწერა, მაგრამ ჯეჯერობით არაა გამოსული. ნუ იმედი მაქვს რომ იქნება ეს სიმღერა, მე ვგრძნობ. ხო იცი მე ძალიან ინტუიცია მუშაობს ჩემთან ძალიან კარგად. ხო და ის რა ქვია, სხვა რეპერტუარის მხრივ? სხვა არ მომისმენია, რაღაც მითხრეს რომ რაღაც სიმღერები არის, მაგრამ ჯეჯერობით არ მომისმენია, იმიტომ მე დაბლოკილი ვარ რატომღაც მაგის გვერდზე. ხო ქალბატონმა იმან დამბლოკა. ხო, ნუ ეგრე მოდაშია ალბათ ეხლა, იმიტომ რომ მუსიკოსი არ არის და არ იცის რას ნიშნავს რომ კოლეგები ვართ და დაბლოკვა არ შეიძლება. ნუ რა ვქნათ, ტვინი არ მუშაობს. თუმცა მაინც მოდი ყველას წარმატებები უსურვოთ. ყველას უსურვებ წარმატებს, დაჟე ჩემ ყოფილს მეუღლეს უსურვებ, იმიტომ რომ მუსიკოსია, ჩვენ ამით ცხოვრობ, ცოცხლობ. დაბარა კოლეგიალობა არის მთავარი. და მოდი ახალ სიმღერაზე ვისაუბროთ, ეხლა რომელსაც დავაპრემიერებთ. ეხლავე გეტყვი, ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ ეგ დაიწერება ალბომი, ჩემი ალბომი. კი, იწერება, კი. ერთობრივად იქნება რუსა მორჩილაძეც იქნება უკვე გაგრძელება ჩემი სიმღერების, პლუს დათო არჩვაძე და ნანა ცინცაძე, სადაც იქნება რუსა მორჩილაძე, იქნება აბიზაძინა, იქნება ირინა სანიკიძე. აჰა. ხო და დღევანდელი სიმღერა, სიმართლე რო გითხრა, ეგ არის საჩუქარი დათოსგან და ნანა ცინცაძესგან. კი, ეგ არის ნამდვილი საჩუქარი. მე დაჟე გუშინ ვიყავი ტელევიზიაში და ვთქვი რომ ეგ სიმღერა არის, შეიძლება რომ დაერქვა სამ სიმღერას საჩუქარი ეგრე. მაგრამ ნახე რა ხდება, ორანჟირება გააკეთა დავი თუ უგრეხელიძე. სტუდია უნივერსალში ალბათ. დიახ, ჩაწერა ორანჟირების გაკეთება იყო იქ და ხმა ჩავიწერე ბატონ გიორგი დათიაშვილთან, როგორც ყოველ ფორტუნა რეკორდში. და სხვათაშორის, ხო ეხლა ისეთი აი მძიმე დრო არის ნამდვილად, დაჟე ორანჟირების აი გაკეთება, რასაც ვჭირდებოდა იმისთვის რომ ნუ ხო უნდა გადაიხადო ხო ორანჟირებას, ეხლა არა, ნუ არ არის ვალდებული ადამიანი ხო გააკეთოს თავის პერიოდია, ძალიან მძიმე პერიოდია. და ორი ჩემი გოგო მეგობარი მომეხმარა იმაში რომ გადაიხადონ იმ ორანჟერების ფული, იმდენად მადლობელი ვარ, იმიტომ ან სიკეთე უნდა იყოს, ან აი საჩუქარი უნდა ერქვას ამ სიმღერას. და დათო არჩვაძემ თქვა რომ ლოლა, აი ისეთი სიმღერა უნდა დავწერო რომ
მთელმა სომფლიომ იმღეროს შენთან ერთად ეს სიმღერა. აი მამის საფლავს გეფიცები, აი პროსტა იმდელა, იმდენად ლამაზი სიმღერა, იმდენად კარგი, რომ აი შეყვარებული ვარ, რა რიცი. ის სიმღერა შედგება შენ რო ხავ შეყვარებული მაგ სიმღერაში, ხო იცი, ეგ არის კანონი. როცა გულით ასრულებ, როცა სიყვარულით ასრულებ, თავისთავად სხვა გამოდის, ხო, უცის კარგი გამოდის. სიყვარულით, რა ვიცი, იმდენად სიხარული და სიყვარულით დაწერა ეგ სიმღერა. ნანა მერე მოვიდა რაღაც შევასწორეთ ჩემთან სახლში, დავჯექით სიო და იქ არის ისეთი ლამაზი სიტყვები, რასაც მე მოვინდომებ, ყველაფერი справляется, как по-грузински. Палапери могуардеба. Ара, могуардеба, ара, исполняется. Гамова, а, асрулдеба. Асрулдеба, ну, имдена тарис, ситкобиру, ай, чем хасиадзе. Да плюс, кеттеба, чуэни бичеби, ჩემი მეგობრები არის, ერთი არის ვიდეო, ანუ კლიპის გადაღება, კლიპის გადაღება იწყება, ეგეც არის საჩუქარი, კლიპი და სცენარი გუშინ. ძალიან კარგი, მოკლედ, აი როგორ უყვარხარ ხალხს. ლო, დიდი მადლობა ჩვენთან. მე ბედნიერი ვარ ძალიან, რომ უყვარხარ ხალხს. თავარი ეგ არის, თავარი ხალხის სიყვარულია და მადლობა მათ, რომ არსებობენ და ჩვენს გვერდით არიან. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხარ, მე წარმატებებს გისურვებ.